Kartuli ეცნების სპორტის თემატური ჯგუფის საგანგებო განცხადებას ავრცელებს. წერილის ავტორები რეგიონებში შექმნილ სიტუაციას აპროტესტებენ. ხელისუფლება მოახდინა სპორტისა და სპორტსმენთა პოლიტიზაცია და ისინი არასპორტული მიღწევების, არამედ მისდამი მურჩილების მიხედვით დახო, რაც დაუშვებელია. ნათქვამია განცხადებაში, რომელსაც სპორტული საზოგადოებაც უერთდება. მიმართვას ხელს აწერენ ოლიმპიური, მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონები, ასევე სხვა ცნობილი 180-მდე სპორტსმენი. განცხადება საერთაშორისო სპორტულ ორგანიზაციებს გადაეგზავნება. ხელისუფლებამ ქვეყანაში მოახდინა სპორტისა და სპორტსმენთა პოლიტიზაცია და სპორტსმენები დახო არასპორტული მიღწევების, არამედ მისდამი მორჩილების მიხედვით. ყოველივე ეს ქვეყანაში სპორტისა და სპორტსმენების ღირსების შელახვას იწვევს. სპორტი უნდა იყოს არაპოლიტიზირებული. სპორტსმენებს უნდა ჰქონდეთ მიეცეთ თავისუფლება, თავი არჩევნების გაკეთების საშუალება და უფლება უნდა ჰქონდეთ, კონსტიტუციურ მინიჭებული უფლების გამოყენების უფლება უნდა ჰქონდეთ, რო თუ რაღაც არ მოწონს, უნდა შეეძლოს დაფიქსირება თავისი აზრით. ოლიმპიურ ჩემპიონებს იმონებენ და ვიღაც ვიღაცები ემოქრებიან. ასე რომ აი ესაა ჩვენი პროტესტი, ესაა ჩვეულებრივი ნებისმიერმა ადამიანმა ეს პროტესტი უნდა გამოხატოს. ჩვენთვის ძალიან მტკივნეულია, რომ ჩვენი სპორტსმენები ჩდებიან იგივე ზონდერ ბრიგადებში, იგივე ის გამოჩენილი ადამიანები, რომლებიც მართლა რეალურად უყურებს ამ მოვლენას, რასაც ქვია ქართული ოცნება, ამათ მიმართ ხდება ზეწოლა და აგრესია.